ძალიან ბევრი საკითხი იყრის თავს ამ ნაწარმოებში, რომელიც დოსტოევსკიმ რატომღაც შეიტანა ძმებ კარამაზოვებში თავის უკანასკნელ რომანში. მე ფიქრობ, რომ უფრო მე უპრიანი იქნებოდა მისი ადგილი ეშმაკებში, ბესი. რადგანაც თვითონ თავისთავად ეს რომანი არის წინასწარმეტყველური, დოსტოევსკი ამბობდა, რომ მას უყვარდა წინასწარმეტყველება, კი არ უყვარდა, მოწოდებული იყო წინასწარმეტყველებისთვის. და ეს ნაწარმოებიც, აი ეს ივან კარამაზოვის ნაწარმოებიც, რომელიც ივან კარამაზოვის სახელით არის ჩართული ამ რომანში, მართლაც მიესადაგება ბესის თემატიკას და ისიც წინასწარმეტყველურია თავისთავად ეს რომანი. ახლა მე-19 საუკუნის მომენტატორები სხვანაირად უყურებდნენ ამ ნაწარმოებს, თუმცა მე-19 საუკუნი და მე-20 საუკუნეშიც გადმოვიდა ძალიან ბევრი, რომელთაც თავიანთი შეხედულება დააფიქსირეს ამ ნაწარმოებზე. ეს იყო ბულგაკოვი, მამა სერგი ბულგაკოვი იყო, ნიკოლაი ბერდიაევი, როზანოვი, უზარმაზარი ნაწარმოები შექმნა ამ 5-10 წუთში. წაიკითხავს კაცი ამ ნაწარმოებს, მაგრამ როზანომ უზარმაზარი თხზულება დაწერა, ძალიან ბევრ საკითხს შეეხო. ისინი უყურებდნენ ამას ყველაფერს მე-19 საუკუნის თვალით, როდესაც ჯერ კიდევ არაფერი არ იკვეთებოდა სინამდვილეში იმ გაცხადებისა, რომელიც მოსალოდნელი იყო ამ ბესებში და ბრატია კარამაზოვის აი ამ თხზულებაში, რომელიც ჩართულია მასში, ეს ინკვიზიტორის საკითხი. შემდეგ მოხდა რევოლუცია, ჩვენ ვიცით, სოციალიზმი, ერთ ქვეყანაში გაიმარჯვა სოციალიზმი, საბჭოთა წყობილება, ყველაფერი. ეხლა თუ შესაძლოა შევცვლით აი ამ დიდი ინკვიზიტორის ხსულებაში, შესაძლოა შევცვლით, ერთი ერთზე არის მოთხრობილი საბჭოთა წყობილების წესრიგი და იდეოლოგიაც. როდესაც ყველაფერი დასაშვებია, ღმერთი არ არსებობს, პური, მხოლოდ პური, სეკულარული ცივილიზაცია და ასე შემდეგ. ყველაფერი ის, რაც დიდმა ინკვიზიტორმა ქრისტეს მოახსენა და ქრისტე დუმდა ხმა რა მოიღო, რა თქმა უნდა, რა ხმა უნდა მოიღო, პილატეს წინაშე დუმდა იგი და თავისი ასეთ გარსებობით იგი უკვე მეტყველებდა. აი ყველაფერი, რაც ამ დიდმა ინკვიზიტორმა მე-19 საუკუნის სახით ჩამოუყალიბა ქრისტეს, ყველაფერი გაცხადდა. ყველაფერი გაცხადდა რევოლუციაში და იმ სინამდვილეში, რომელშიც მე ყოველ შემთხვევაში ცხოვრობდი და თქვენც ალბათ გამოგიცდიათ. ნაწილი ბავშვობისა ალბათ გაატარეთ საბჭოთა წყობილებაში. ახლა სანამ დავიწყებდეთ ლაპარაკს ამ ნაწარმოებზე, მე მინდა დავასახელო მე-19 საუკუნის რამდენიმე ადამიანი, რამდენიმე სახელი, რომელთაც თუ შეცვალეს არა, ყოველ შემთხვევაში პროფეტული მოწოდების ხალხი იყო. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ პროფეტის ზედ კიდე ბიბლიაშია ნათქვამი, რომ განწირულია პროფეტი იმისათვის, რომ მას არ მოუსმინონ და შეიძლება ჩაქოლონ კიდეც. იქ ისაა ნათქვამი, რომ პროფეტის სიმართლე ჭეშმარიტება, ცხადდება მაშინ, როდესაც ახდება ყველაფერი, რაც მე წინასწარმეტყველო. მაგრამ საქმე ის არის, რომ წინასწარმეტყველი არ არის რომელიმე ეპოქის შვილი, იგი მარადისობისთვის არის გაშლილი მისი ცნობიერება. ამიტომ არ აქვს მნიშვნელობა, მის სიცოცხლეში ახდება ეს მისი ნაწინასწარმეტყველი თუ შემდეგ საუკუნეებში, იმიტომ რომ წინასწარმეტყველებას რამდენიმე პერსპექტივა აქვს და წინასწარმეტყველიც, რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს აცხადებს და იგი არ ზრუნავს იმისათვის, რომ აიდამაის რაიმე გაცხადდეს. არ არის პოლიტიკური მოღვაწე. აი დოსტოევსკის სიცოცხლეში არაფერი არ გაცხადებულა. ასევე არ გაცხადებულა არაფერი, თუმცა წინასწარმეტყველის არ იყო ცხადია და მე რამდენიმე სახელი მაქვს აქ ჩამოთვლილი თავდაპირველად. ეს არის კირკეგორი, რომელსაც ძალიან რთული ურთიერთობა ჰქონდა ქრისტიანობასთან, რა თქმა უნდა, მორწმუნე იყო, ღმერთის წამდა და მე არ მეგულება ადამიანი, რომელიც ეს აბსოლუტური ათეისტი იყოს. მას სწამს რაღაც, სწამს თუნდაც ის, რომ ღმერთი არ არსებობს. მაგრამ ღმერთის რწმენა სხვა რამ არის, ვიდრე მისი არსებობის რწმენა.
მერცის მენ არის ის რომ მე მწამსო მის მე მიყურებს და ის ჩემთვის არსებობს. აი ეს არის რომ ის მიშველის ამის წმენა მომდა მქონდეს. თორე ღმერთი ყველას წამს. სხვა სახელს არ ქმნებენ, მაგრამ ერთად ლაპარაკობენ ჩვენში რომ აი ბუნების ძალ ასე შემდეგ ეს ხალხური სიტყვიერების არის ერთხით გამონათქვამები. ეს ბუნების ძალა იგივე ღმერთია, ნუ არ უნდა დაარქვა ღმერთი. ეს მათინება ცხადია. მაგრამ იმას ვამბობ, რომ აბსოლუტური ათეისტი არ არსებობს, როდესაც ალიო შეუბნება ინკვიზიტორის ამბის ეთხოვის პროცესში, რომ ესო უხთო არისო, ათეისტი ყოფილიო ეს ინკვიზიტორიო, ინკვიზიტორი წარმოგდინიათ, მაგრამ არ ამგონია, რომ ეს ათეისტი იყოს. სამს, რა თქმა უნდა, ყველაფერს სამს, მაგრამ შეცვლილ მდგომარეობაში იგი რაღაც შეღავათებს უშვებს ადამიანებს. მეტო ის სტანდარტი, რომელიც შემოიტანა ქრისტემ ადამიანთა საზოგადოებაში და რწმენაში საერთოდ იმის ატანა ადამიანს არ შეუძლია. ნამდვილად არ შეუძლია. აი თუნდაც ის რომ შეიყარე შენი მტერი, გიყარდე შენი მტერი, ამის ატანა ადამიანს არ შეუძლია. ადამიანს არ შეუძლია ასევე ატანა თავისუფლებისა. და სხვა შორის, ნუ ახლა მე ცოტა გადაუხვიე, გადმოუხვიე კირკეგორი დაასახელე, მაგრამ შემდეგ კიდე დაასახელე პიროვნებას, მაგრამ ახლა ვაპარაკობ მე იმაზე, თუ რა საკვანძო სიტყვებია აი ამ ნაწარმოებში. მაგრამ ამ ნაწარმოებით არ თავდება ყველაფერი, ამით არ იწყება. ეს ნაწარმოები არის ჩართული მეხუთე თავში. ძმები კარამაზოვის მეხუთე თავში, რომელსაც ეწოდება პრო ი კონტრა, პრო და კონტრა. ანუ დადებითად უყურებ და უარყოფითად უყურებ. და მართლა ელიეს თავი, ეს ნაწილი ამას ეხება. იქ არის ერთი თავი, რომ ძმები ერთმანეთს ეცნობიან, სადღაც ტრაქტირში, ბინძურ და აყრულებულ ტრაქტირში და ესე ძალიან სიმპტომატურია. ამას ივან კარამაზოვიც ლაპარაკობს და საერთოდ ეს რუსეთის სინამდვილეა. მეტყობა რუსეთი კი არის საიმპერატორო ქვეყანა, ქალაქი, პეტერბურგი იმპერატორების სამყოფელი ყოფილი, მაგრამ ეს არის აი როგორც სამფოს. სერგეი ესენინი, ნემიტაერასი, პრაშაი ნემიტაერასი, აი ეს დაუბანელი რუსეთი. და ამ საშინელო ორომტრიალში ამაშე ლაპარაკია რაზე? ღმერთს, თავისუფლებაზე, ამაზე, იმაზე. და მე მიდეჭ ეს სიტყვები ახლა თქვენ მოგაწოდოთ რა აქვს საკვანძო სიტყვებია აი ამ ნაწარმოებებში. ხო, ეს ხმარი ძმები ერთმანეთს ეცნობიან, აქ კიდევ არის როგორც მოთელვა, სანამ მივიდოდნენ ამ ძირითად საკითხებზე, რაც ივანს აწუხებს. აიშა სულიად ახალგაზრდა და მას მისი რწმენა ჯერ კიდევ არ არის ასე დაძაბული და ეჭვნარევი. მე ჩამოგიტვით იმ სიტყვებს, რომელიც ჩემი აზრით არის საკვანძო სიტყვები და მე კი ეს არ შემიძლია რა თქმა უნდა ახლა, მაგრამ თითოეულ სიტყვაზე შეიძლება ცალკეული ლექცია წაიკითხოს ადამიანმა. სად არის ვეძებ ამ სიტყვებს, რომელიც მე აქ ჩამოვწერე. საკვანძო სიტყვები. ღმერთი აი იმ ტრაქტირში, აი ის მის იქ რაღაცა ბილიარდის შარების ჭახუნი გაისმის, იქ დარბიან ესენი მიწოდებლები, ეს ოფიციანტები ყველაფერი, იქ რაღაც ჩაისვანს, ვიღაცა ლუცხნის. ღმერთი, სიტყვა ღმერთი ძალიან ხშირად, უკვდავება, თავისუფლება, სინდისი, რწმენა, ურწმენობა, ბოროტება, სამყაროს წესრიგი, სასწაული, საიდუმლო, ავტორიტეტი, ძალა, სიცოცხლის აზრისი, მომავალი ჰარმონია და ბავშვის ცრემლი, რომელზეც აგებულია მთელი იდეოლოგია ივანე კარამაზოვისა. და სხვა შორის ეს ბავშვის ცრემლის ამბავი დიმიტრისაც აქვს თავის სიზმარში. თითქოს ისე სხვადასხვა არის მოთხრობილი სიზმარი, მაგრამ დიმიტრისა და ივან შორის აბსოლუტურად არით არის არ არის სიახლოვე და აბსოლუტურად განსხვავდება ერთმანეთისაგან. ივანი ამბობს, რომ აი ორი საეზღარი ისინი ერთმანეთს დახოცავენ, ეს მამადაშვილი. ივანი ძალიან ცუდად იხსენებს დიმიტრის. ძმა არის მის იმარად ცუდად იხსენებს. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ხედავთ, რომ ავტორმა მას ასეთი სიზმარი აჩვენა, სადაც ბავში ტირის. და რატომ კითხულოს, ეუბნები აი პური არა, რატომ არ არის?
მარტო პურზე არ არის საქმე ცხადია. აი ესეთი გადამწარი სოფლის და ეს ხედი ნესიზმა დიმიტრის. ასე რომ ეს ბავშვის ამბთან კიდევ არა ძიწია, ძიწია არა, ძიწიო, აი ესეთ ხალხურად ამბობდა ის ხალხიო, ძიწიო პლაჩეთ. რატომ წირის ძიწიო? აი ხო, ეს აი ეს ყველა ყველაფერზე შეიძლება საუბარი ცხადია. მაგრამ მე ვისაუბრებ აქ, ნუ ღმერთზე რა უნდა ვისაუბროთ ჩვენ, აქ იქნება საუბარი თავისუფლებაზე, ძირითადად სინდისე, რწმენა ურწმენობაზე და სამყაროს წესრიგზე და იმაზე თუ რას თავაზობს ქრისტე ხალხს და რას თავაზობს დიდი ინკვიზიტორი, რომელმაც ამ 15 საუკუნის მანძილზე დაინახა აი ამ ქრისტეს მოძღვრების შეცვლილი სახე. შეიძლება ითქვას, რომ ხალხმა ძალიან მცირე ნაწილმა მიიღო ეს 10000-მა კარგი, თუნდაც 100000-მა უმატებს რიცხვს, მაგრამ დანარჩენმა მილიონებმა რა ქნა? რომ ვერ მიიღეს ვერც თავისუფლება, ვერაფერი, მათთვის თავისუფლება არის აუტანელი ტვირთი. და ქრისტემ პურის ნაცვლად თავისუფლების ნაცვლად პური მისცა. პური მისცა. დააპურა. ასე რომ იმის მაგერად, რომ ყოფილიყო სახვთო ცივილიზაცია, ყოფილიყო თავისუფლებაში ადამიანი, წმენა თავისუფლად მიიღო, დარა სასწაულებისა და სხვადასხვა სახით. აი ეს იმ სამსაცურშია და ამაზე ვილაპარაკებ ჩვენ. არამედ აი ასეთ თავისუფლება ვერ აიტანა ხალხმა და ჩააბარა დიდ ინკვიზიტორს. ეს ძალიან ბუნებრივია. არსებობს ერიხ ფრომია ერთი, არ ვიცი ის არის ფსიქოანალიტიკოსი, არ ვიცი რა არის, ამ შემთხვევაში გაქცევა თავისუფლებიდან, აი ესეთ წიგნი აქვს დაწერილი. მე მაქვს თავისუფლება თავიდანვე, დაბადებიდანვე. მე ვარ ღვთისხატი და ძირითადად ღვთისხატობაში არის თავისუფლება, რომელსაც შეუძლია მოიტანოს ადამიანისთვის კეთილდღეობა, ბედნიერება, მაგრამ შეიძლება ადამიანი დასაჯოს ამ მისმა თავისუფლებამ. მე ვარ თავისუფალი, მაგრამ ამ თავისუფლებას მე ვერ ვიყენებ, ეს ტვირთად მიმაჩნია და ამიტომ აუცილებელია, რომ ეს თავისუფლება ვიღაცას ჩავაბარო და გამოიყენოს თავისთვის. ანუ დელეგირება. ყველა დეპუტატი ვერ იქნება, ყველა სახელმწიფო მოღვაწე ვერ იქნება, ყველა ფილოსოფოსი ვერ იქნება, ამიტომ ხალხის მასა არ მინდა თქვა ბრბო. თუმცა კეგაი გასეტი იყო, თქვა ბრბო ის ამბოხი თქვა და საინტერესო ის იგი დაწერა, რომელიც ეხმაურება გარკვეულწილად აი ამ დიდი ინკვიზიტორის შინარს. აი ამან თქვა ადამიანმა, რომ მე არ შემიძლია არც ეს არც ის არც ეს, ამიტომ შენ გაბარებ ყველაფერს ჩემს მაგრად იფიქრე და ჩემს მაგრად იქენი პასუხისგებელი ჩემს აქციელზე, წარმოგიდგენიათ? რასაც ხალხი დააშავებს, ყველაფერზე უნაგოს პასუხი იმან, ვინც ხალხის თავისუფლება ჩაიბარა. ხო, ეს კირკეგორი, კარგი, კირკეგორზე დავიწყე, რომ მას ძალიან რთული ურთიერთობა ჰქონდა ქრისტიანობასთან. ძალიან ძიმე გამოცდილება ჰქონდა მას მამამისის. ეს რაღაცა დოსტოევსკის მოგაგონით, დოსტოევსკი მდე იყო, ადრე იყო. უფროსი იყო დოსტოევსკიზე და ადრეც მოკვდა. რომ მამის რაღაცა მთაზე ავიდა და დასყევლა ღმერთი, წარმოგიდგენიათ, მამამისმა. და აი ესეთი გამოცდილება ჰქონდა ბავშვს, რომელიც მის გვერდით იდგა. ეს უნდა მაწყოლებდა მას და ასე ადვილად არ მოდის რწმენა. არ მოდის დოსტოევსკი ამას ამბობს, რომ მე ისეთ ماشي გამოვიარე ჯანდაქშიო აი ამ რწმენის საკითხში, რომ ვერა ამას ვერ იკისრებდა, აი ასეთ ამას ვერ გამოვიდოდა აქედან რწმენითო. და დოსტოევსკი მორწმუნე კაცი იყო, მაგრამ ძალიან დიდი ეჭვების შედეგად გახდა ნამდვილად მორწმუნე. და რასაც ინკვიზიტორი ლაპარაკობდა, ივანი ლაპარაკობს, ეს მისი აზრები არ არის. ეს მისი ნაეჭვარი აზრებია, რომელიც შემდეგ მან გადალახა და ეს ბოლო ნაწარმოებში იგი თავის საბოლოოდ გათავისუფლდა ამისგან. გათავისუფლდა. მე ასე ვფიქრობ. და შემდეგ არის ფაუსტი კიდევ. ფაუსტი და ძიების რომანია, ხო, ფაუსტი. ფაუსტი მე-18 საუკუნის პერიოდს ასახავს აქ, როდესაც ადამიანი ღვთისგან დამოუკიდებლად ეძებს სიცოცხლის აზრს. ცოდნას ეძებს. ვერ მიუგნია ცოდნისაცვლის და აი ამ ეჭვებში დამაში, სადაც ეჭვებია ღვთის არსებობაში და ღვთის ასე თქვა სიკეთეში, იქ მეფისტობელი ჩდება.
ორგანოსია. აი თუ თომას მანის დოქტორ ფაუსუში ლევერკუნი რომელიც აიკითხავთ ალბათ იქ აი ლევერკუნი ესეთი ის არის ეჭვიანი კაცია და სულ უნდა მძიმეა და ეშმაკი ჩდება მის გვერდით. თუმცა ეს დოსტოევსკიდან არის გადმოღებული ცხადია საუბარი და ივანესაც აქვს საუბარი ეშმაკთან. მაგრამ ეშმაკი არ არის სუბსტანტიური არსება, ეს თვითონ არის. ეს უფრო სწორად ეს არის შინაგანი მონოლოგი და არა დიალოგი ეშმაკთან. ასე რომ ეჭვების შედეგად ეშმაკი ჩდება ყოველთვის. ეშმაკი ყოველთვის არის და აი ფაუსტაც ეშმაკი. ეშმაკი და ეს მაგა უამრავი რამ შესთავაზა. უამრავი რამ დაუშვა ფაუსტმა. იმიტომ რომ ღმერთი უარყო და ყველაფერი დასაშვებია, იქ მარგარიტა ჩვენ ვიცით რა ხდება. შემდეგ კიდევ რაღაცა რა ვიცი რაში უნდა და იმას გოეთეს დაქორწინება მშვენიერ ელენესთან. აი ეს ყველაფერი რასაც ქრისტეს თავაზობს აი ეს ეშმაკი რომელსაც გამოსადა მესამე სასტური რაც არის რომ აი გადაახედა მაღალი მთიდან სამყაროს და აი ეს მეუფე ეს იქნება შენ სამეფოები შენი იქნება. იმერ ეს ეშმაკი რა უფლებით აძლევს რა უფლებით თავაზობს ამ სამეფოს მისია ეს სამეფოები? თქვენ წარმოიდგინეთ მისია იონე ღვთისმეტყველის მახარებლის ერთი ფრაზა ასეთი შესანიშნავი ფრაზა რომელსაც რაღაც არ დამღაცა აი ესეც გაუვლიან და გადმოვლიან ყოველი სოფელი ბოროტსა ზედა დგას და კიდე უარესად რომ ყოველი სოფელი დედანში რო ჩავიხედე ყოველი სოფელი ჩაწოლილია წერს კეიტაი წერს ბოროტებაში აი წარმოგიდგენიათ აი ამ თელი ამ პერიოდის მანძილზე ამ ეონში აი ამ საუკუნეში ეშმაკის ბატონობა. ეშმაკის ბატონობა და ამიტომ ის თავაზობს. ეს შენი იქნება და იბატონე შენ ჩემი, ასე ვთქვათ, ჩემი უფლებით, ჩემი ემისარი იქნები შენ. ამას ეუბნება. მაგრამ არა. მე თავყანი მეციდარ, ნუ ქრისტე რას მოსხობ შენ კარგად ვიცით. ასე რომ აი ქრისტემ თქვა უარი ამაზე, მაგრამ აი ფაუსში ეს არის გამოთქმული. ასე ფაუსი შეიძლება ჩავთვალო ჩვენ დიდი ინკვიზიტორის წინამორბედად. რომ ფაუსი ყველაფერი ის არის გაცხადებული, რასაც დიდი ინკვიზიტორის ცულებაში სატანა პასუხობს, პროფესორად ეს ხო სახარების ამბავია, მაგრამ ახლა ჩვენ ცოტა გადაუხვიეთ იმას. რა სიუჟეტი აქვს აი ამ ინკვიზიტორის ამბავს? ხო, მაგა წაგიკითხავთ ალბათ, მაგრამ და მაინც გავიმეოროთ რა არის ესე მე-16 საუკუნეა რომელიღაც დღეა და წინადღით და როგორც იქ არის ნათქვამი რომ 100 მწვალებელი იქნა და დამწვარი და კოცონზე და ხალხს გამოეცხადა ქრისტე არავითარი ჭექაქუხილი არავითარი ღრუბელი არავითარი როგორც ჩეული ადამიანი მოდი და ყველა მიცნო და ავტორი საკვირველებას გამოთქმას, ყველა მიცნო, წარმოგიდგენია თუ იცნო, ეს ყველა შემოეხვია, იქ ბავში გააცოცხლა, იგივე სიტყვები გაიმეორა რაც იქ ტალითა კუმი, ადექი ყმაწილო გოგონა, გოგონა სადგა, და უნდა იქიდან ჩაიარა დიდმა ინკვიზიტორმა და დააჭერინეს. ჩააგდეს დილექში, სადაც მწვალებლები არიან. და მწვალებლად გამოაცხადა ფაქტიურად. პირველი სიტყვა რა იყო? რატო გვიშლი ხელს? რატომ გვიშლი ხელს? შენ ადამიანებს რაც მიეცი, ის ადამიანებმა ვერ აიტანეს. და ჩვენ სხვა რაღაცა მივეცით ისეთი, ჯერ ერთი თავისუფლებისგან გავათავისუფლეთ. პური მივეცით, ყველაფერი მივეცით. სასწაულებს პირდებით. შენ სასწაულებზე უარი თქვი. აბა რა გითხრა პირველმა მაცთურმა პირველი გამოსთიზოს, რა გითხრა? აი ეს ქვები თუ ძეხარ შენ ღვთის, ეს ქვები პურად აქციე და მიეცი ხალხს და შენ უარი თქვი ამაზე. რადგან შენ არ გინდოდა და კარგად ეუბნება, ძალიან ჭკვიანი კაცია ეს ინკვიზიტორი. მწმენის კაცია და იცის რაშია ქრისტიანობის აზრი და ქრისტეს მოძღვრების ნამდვილი არსი. შენ არ გინდოდა რომ რწმენა ناقიდი ყოფილიყო პურით, ასე გებია რა. აი და დღეს ძალიან პრობლემაა ეს. დღეს ადამიანს წმენაში წმენისათვის ჭირდება ცასაული. და თუ დაინახავთ ყველგან იქ აქ ისაც იმას ცრემლებისთვის იქ რაღაცა გამოჩნდა.
ქრისტემ ეს არ მოისურვა. ან კიდევ რა, წაიყვანა ტაძრის კონგურზე აიყვანა წაღა, ახლა გადმოვარდი რა თქმა უნდა, თუ ხარ შენ ღვთისძე, გადმოვარდი და ანგელოსები დაგიჭირონ, რადგან ნათქვამიაო ასე. არ გააკეთეს. რადგანაც შენ დამირწმენა არ გინოდა ყოფილიყო ნაყიდი ამ სასწაულით. აი ასე. და ჩვენ ამას ყველაფერს პირდებით. მოსახლეობას. შენთან არიან ცოტანი. ამას აღიარებს დიდი ინკვიზიტორი. და ჩვენც უნდა ვაღიაროთ, რომ ქრისტიანობაში არიან ცირედნი, წვეულნი ბევრნი არიან, ბევრი მოინათლენ, ბევრი არიან მოწვეული ამ ნადიმზე, მაგრამ ცირედნი არიან რჩეული. ცირედნი რჩეული, რომელთაც ქრისტეს მიბაძეს და ქრისტეს მიმბაძველები არიან და ქრისტეს ცხოვრობით ცხოვრობენ. რამდენადაც შესაძლებელი ადამიანისთვის. მაგრამ რა დააშავ ამდენმა ხალხმაო? ისინი ამ სტანდარტს ვერ აიტანენ, თავისუფლებას ვერ აიტანენ, არ შეუძლიათ, არ აქვთ და ეს ფაქტიურად თუ დაუფიქრდებით, ფაქტიურად ეს ასეა. რაც დიდი ინკვიზიტორია, სიმართლეს ლაპარაკობს. ცილს არ სამეს არავის. აი იმ ხალხს, რომელთაც არ შეუძლია არც გამოყენება თავისუფლებისა, არ შეუძლია ამ სტანდარტით ცხოვრება, რომელიც ქრისტე მოიტანა ძალიან ბევრ რამეში. თუმცა ქრისტე ამბობს, რომ ჩემი ტვირთი სუსტია, სუბუქია, მაგრამ სხვა აზრით ამბობს ალბათ. არ არის, თვითონ თავისუფლება ფაქტიურად კარგია, თქო სუბუქია. ჰა, სუნთქავთ, მაგრამ ძალიან ძიმე ტვირთია, იმიტომ რომ პასუხისგებლობასთან არის დაკავშირებული. და შენს თავისუფალ ნებასთან, შენს თავისუფალ გადადგმულ ნაბიჯთან. და ეს ადამიანს ვერს არ უნდა, ვისაც უნდა, უნდა. აი, ამას ამბობს კირკეგორი, რომ უნდა იყო თავისუფალი და შენი ნაბიჯი უნდა გადადგა. აი ამას ამბობს ფაუსტი, გოეთე ამ ფაუსში, რომ ფაუსტმა თვითონ გადადგა ეს ნაბიჯები. და შემდეგ ჩვენ ვიცით, თუ როგორი აპოთეოზი დამთავრდა ეს, აი ეს ფაუსი როგორ მთავრდება. ეს ყველაფერი ვიცით. შემდეგ აი ახლა ჩვენ დავასახელებთ ერთ სახელს. ახლა თუმცა ჩვენ ბოლო საცტური გავარჩიოთ ისე, ბოლო საცტური გაგახსენოთ. ხო, გადაახედა ბოლო საცტური თქვი, მაგაზე არ მოიდომა ქრისტე, იმიტომ რომ მისი მეუფება არ მოდის ამ ქვეყანაზე არ არის. ამ ქვეყნის არ არის კარგი. ეს არის ნიცშე. ნიცშეზე უამრავი რამე დაწერილა. ნიცშეზე ამბობენ, რომ ის არის ათეისტი, რომ ის არის ურწმუნო, რომ ის არის ასე. რომ ნიცშემ თქვა, რომ ღმერთი მოკვდა. ამასაც რა განმარტება აქვს? როგორ შეიძლება ღმერთი მოკვდეს? აი თვითონ ცნება ამ სიტყვისა, რომ ღმერთი მოკვდა, ღმერთი მკვდავი მოკვდა, აბსურდია, ცხადია. ასეთ თქმა არ შეიძლება. ნიცშე ამბობს, რომ ქრისტე მოკვდა ადამიანის გულებში, ღმერთი მოკლეს ადამიანებმა. და მთელი მე-19 საუკუნე არის ქრისტეს ღმერთის სიკვდილის პროცესია, რომელიც შეიძლება დამთავრდეს და ეს თავის ზურგზე გადაიტანა, თავის სულში გადაიტანა ნიცშემ. და მისი შიგიჟე, მისი შეშილობა ამასთან არის დაკავშირებული. თქვენ წარმოიდგინეთ, მთელი ეპოქის ტვირთი მან იტვირთა, აი საშინელება დაინახა, რომ ეს რომ ერთადერთი ქრისტიანი მარტო ქრისტეა, მე-19 საუკუნეში აქამდე მოვიდა, 1500 წელზე მეტი გავიდა. ინკვიზიტორის დროს იყო 1500 წელი და უფრო მეტი გავიდა და უფრო მეტი რამ დაგროვდა. აქ წამოვიდა მეცნიერების ტრიუმფი, ყველაფერი ეს დარვინიზმი, ეს დარვინიზმი შემოვიდა არამხოლოდ ბიოლოგიაში, არამედ სოციალური დარვინიზმი და ასე შემდეგ. ამ დარვინიზმმა ძალიან ბევრი დიდი როლი ითამაშა სოციალიზმის შენებაში. აი ეს არ უნდა უარყოთ ჩვენ. აი ნიცშემ ყველაფერი ეს გაიაზრა და ამის გააზრება და შემდეგ ნორმალურ ადამიანად დარჩენა ყველა წარმოუდგენელია. აი ამბობს ერთი, არ ვიცი, ბულგაკოვი ამბობდა თუ ან ნიკოლაი ბერდიევი ამბობდა, რომ ნიცშე რო დარჩენილიყო იმის შემდეგ, რაც ეს დაწერა ყველაფერი. ჩეულებრივ ბურჟუაზიულ გერმანელად ასე არ იქნებოდა. ამიტომ ასე არ მოხდა. ისე როგორც თომას მანმა ის თავისი ადრიან ლევერკუნი გააშეშალა, ბოლოს შეშალა, ბუნებრივია. ბუნებრივია, იმიტომ რომ ამის ყველაფერის ატანა ადამიანს არ შეუძლია.
და ნიცშე მე ვამბობ, რომ ეს იყო ნიშანი, ეს იყო ნიშანი იმ საუკუნის წყლულისა და სნეულებისა, რომელიც მასზე გადმოვიდა. მე ასე ვფიქრობ. შეიძლება ასეთი პირდაპირი კავშირი არ იყოს ამ ინკვიზიტორის ამბავთან, მაგრამ მაინც არის რაღაც კავშირი. ჩვენ ვიცით, რომ დოსტოევსკიზე მან თქვა, რომ ერთადერთი ფსიქოლოგი, რომელმაც რაღაც მასწავლაო, ეს დოსტოევსკიო. ბრატია კარამაზოვი მას არ ჰქონდა წაკითხული, როგორც ამბობენ, წაკითხული ის ეშმაკები ჰქონდა წაკითხული და კიდევ რაღაც რაღაცეები ისა. მონათესავე სულები არიან დოსტოევსკი და ნიცშე. დოსტოევსკი არ შეშილდა ცხადია. მაგრამ ის არც ბურჟუაზიული იყო არაფერი, იყო ცხოვრობდა თავის ოჯახს ემსახურებოდა, თავის ხალხს ემსახურებოდა, წერდა ამას. მაშინ არ იყო ეს შეშილობის ისა. ხო, აი ესა. ახლა როდესაც ლაპარაკობთ, რომ ქრისტიანული რჩეულთა რელიგია, აქ აგულისხმება რა, ჯერ ერთი ქრისტეს ეს სიტყვები, რომ ბევრნი არიან წვეულნი და მცირედნი არიან რჩეულნი. ეს რაც გვეუბნება, ამას გვეუბნება ჩვენ. ბევრი მოხვალ ჩვენთან, მაგრამ არიან რჩეულები, არიან კიდე დანარჩენი მასა. აი ასეთი სიუჟეტი მაქვს მოფიქრებული ქრისტიანობის ბედის საერთოდ. ქრისტიანობის ბედზე. ნახო, დავიმოწმებ, ნიკოლაი ბერდიევს თქვა, ძალიან მძიმე სიტყვებია რა თქვა, მაგრამ ქრისტიანობის ბედი ძალიან სავალალო იყო მთელი ამ პერიოდის მანძილზე, რასაც ისიც ამბობს. დიდი ინკვიზიტორი, რომ აი ესე მილიონობით ადამიანები აი ესე დარჩნენ, რომელიც ვერეზიარენ ამას ყველაფერს და მათ სულ სხვა რამე ჭირდებათ. ეს არის სეკულარული კულტურა, რომელიც ახლა დღეს ვესწრები ჩვენ ამაში. არის მატარებელი, მე ჩემ სიუჟეტს ლაპარაკობ, არის მატარებელი, რომელიც ვისიც რაღაც მიზნისკენ უნდა წავიდეს. რაღაც გაფუჭდა მატარებელში, საწვავი არ იყო თუ რაღაც არ იყო და გაჩერდა შუა გზაზე. გადმოვიდნენ სანამის გაკეთდება, სანასაწვას მოიტანენ, დრო გადის, იქნება ახლა სამბერი ინფრასტრუქტურა რაღაცა. აქ პატარა კარვები გაშალეს, მერე საძირკვლიანი სახლებიც ააშენეს. იქ დუქნები გაჩდა, იქ რაღაცა გაჩდა, გავიდა. დაავიწყდა ხალხი სად მიდიოდა. საინტერესო რა იყო. მქონდა მოხსენება, ეს იყო 1899 წელს. ჩამოსული იყვნენ ჰესენიდან, გერმანიიდან იყვნენ თეოლოგები ჩამოსული, კათოლიკე თეოლოგები იყვნენ და რაღაც კონფერენცია გაიმართა. ნუ მაშინ ცოტა თავისუფლების სიომ ზაქროლო და ასეთი რაღაც ლაპარაკი შეიძლებოდა ყველა. მე მქონდა მოხსენება ქრისტიანობისა და ეროვნების შესახებ, რომ რაღაცა შეიძლება ახლა აღარ ვიზიარებ იმაზრებს, ეს სხვა საკითხია. მაგრამ გამოვიდა ერთი თეოლოგი და თქვა, რომ აი საკითხებიო, რომელიცო სახარებაში არ იყო აქტუალური, არ იყო წინ წამოწეულიო, მაგალითად ეროვნების საკითხი არ იყო წამოწეული, ეროვნება არ იყო გაკისხული და არ იყო რასთან დაგმობილი, მაგრამ იყო ნათქვამი, რომ ქრისტეში არ არსებობს იუდეველი, არ არსებობს ბერძენი, ელინი, არ არსებობს თავისუფალი, არ არსებობს. ნუ ქრისტე ყველას ერთიანია. ანუ ის პრივილეგიები, რაც შეიძლება ჰქონდა ეროვნებებს, ეს არ ქრისტეში არ არის. და რას ამბობს ახლა ეს, რა თქვა ახლა ამ თეოლოგმა, თქვა, რომ მეორედ მოსლო, რომ გაჭიანურდაო. აი ამ ჩვენ გაჭიანურებულ ეპოქაში ვიმყოფებით, თორე პავლე მოციქულისთვის ყოველდღე იყო მოსალოდნელი მეორედ მოსვლა. ის ამბობდა, რომ ჩვენ როცა ყველანი კი არ დავიხოცებით, არამედ ის კვდები აღდგებიან და ჩვენ შევიცვლებით. ანუ ჩვენ ახალი სხეულით შევიმოსებით, აი ესე. იმიტომ რომ ქრისტე რომ მოვა მეორედ მოსვლა რო იქნება, შენ თუ ცოცხალი დარჩი, ცოცხალივე გახდები, არა, აღდგომის ასე შვილი, აღდგომის ძე. ხო და რადგანაც გაჭიანურდა ეს ყველაფერი, ამიტომ რაღაც საკითხები წარმოიშვა, შეიქმნა კულტურა, უამრავი რაღაც ხელოვნება.
იმიტომ ასახარებაში ამაზე საერთოდ არ არის ლაპარაკი, იმიტომ რომ ისეთი ეპოქა იყო, ისეთი მოლოდინი იყო, რომ უნდა დამთავრებული იყო ყველაფერი მეორე დღეს. მოციქულები ამას ელოდნენ, ყოველდღიურად ელოდნენ. აი ეს არ უკითხულობ სახარებას, ამ პავლე მოციქულის ეპისტოლეებს ხედავ, რომ ესეთი საკითხები, ნივთიერი საკითხები ეს ყველაფერი ამას გემოქონდა დაკარგული ყველაფერს. ხოდა აი ჩემი მატარებლიც ეს არის. და ძალიან ცირემ თუ ვინმე გაიხსენა, რომ ვისთვის მიდიოდნენ, ისინი ფეხით შეუდგებიან და წავლენ. დანარჩენი ეს დარჩება აქ. აი ამ ეპოქაში მიყვებით ჩვენ ახლა. და ამასთან დაკავშირებით კიდე რასაც ამბობს ეს დიდი ინკვიზიტორი, რასაც ამბობს, ძალიან ცირედნი არიანო შენთანო. ჩვენ კიდე ბევრთანა ვართო. რა ქნასო ამ ხალხმაო? რა უყოთ ამ ხალხსო? შენ ეს ხალხი არ გეცოდებო, ჩვენ კიდე გვეცოდებო. ამიტომ არის რომ ჩვენ იმას ჩამოხსენით ეს სტანდარტები, იმიტომ რომ მათ არ შეუძლიათ ამის სატანა. არის ნატამალის კონცეფტი, არის ძველი აღთქმის, ესაიასთან არის განსაკუთრებით. ეს ამოდის საიდან, როდესაც ტყვეები წაასხეს იერუსალიმიდან იქ ბაბილონში აქით. კი დაბრუნდებიან, მაგრამ ნატამალი დაბრუნდება, ძალიან მცირე ნაწილი. დანარჩენი არ დაბრუნდება. აი ეს ნატამლის განზოგადება შეიძლება იმაზე, რომ აი ქრისტიანობაში არის ნატამალი, აი ეს დარჩება, რაც დარჩება. დანარჩენი არ არის. ერთი ძალიან მევიტყოდი საშინელი შემაძრწუნებელი წინასწარმეტყველება, უფრო სწორად წინასწარმეტყველებაც არ არის, ეს არის მესამე ეზრას აპოკალიფსი. აპოკალიფსი, აი ახლა მე მინდა წაგიკითხოთ ეს აპოკალიფსი. ამასთან დაკავშირებით. ეზრას ეუბნება მანგელოსი, გაიყვანა მინდორზე ეუბნება ეზრა. ეს საუკუნე ბევრისთვის შეიქმნა, მაგრამ ცირესთვის შეიქმნა ის საუკუნეო. შენ რომ შეეკითხე მიწასო, ის გეტყვისო, რომ ძალიან ბევრია ქვიშა, საიდანაც ჭურჭელი მზადდება, მაგრამ ტვერი, საიდანაც ოქრო გამოდისო, ძალიან ცირეო. ასია ჩვენი საუკუნის საქმეცო. ანუ აი ეს ნატამალის მცირე რაც არის, რომელიც განსაზღვრულია უკვე, შემდეგ ეს კალვინ მალვა თითე დაიხვიეს, არ ვიცი, უკვე განსაზღვრულია. მაგრამ შენ უნდა ცდილობდე, რომ იმ განსაზღვრულობაში შეხვიდე, ამ ნატამალში შეხვიდე. თუ კიდე შენ დაიცავ აი ამ სტანდარტებს. რისვისაც ხელს უშლის ეს ინკვიზიტორი, ინკვიზიტორი არ უშვებს ქრისტეს ანამოთ. კი, ვინც ახართ იყავით, კი ბატონო, ჩვენ მაგათა საქმე არა გვაქვს, მაგრამ დანარჩენი სახლი არის ჩვენი, ხალხი, ჩვენ ჩაგვაბარა. ცოდვებიც კი ჩვენ თავგვაბარა, ჩვენი ნებადართული ცოდვებიც კი ჩაგვაბარა. ესე იგი, ჩვენ ვიცით რა ცოდვებს ჩაუშვებენ, ვაპატიებთ ყველაფერი ასე, იმიტომ რომ ჩვენ შეღავათ ვაძლევს ადამიანს, სუსტ ადამიანს. არის კიდევ ერთი ადგილი, შესანიშნავი ადგილი ლუკას ახარებაში. ესა ბეთანიაში ხდება ამბავი. ბეთანიაში ეს ლაზარეს სახლია. მე ადრე ლაზარეს არ არის ნახსენები, მაგრამ ორი და მართას და მართას და მარიამი პირიქით უნდა იყოს, მაგრამ არა, ჯერ მართაა, მერე მარიამია. მართა ახლა სტუმრები არიან ბევრი და მართა ფუსფუსებს მიდის, მოდის ერთი ამბავი. მარიამი კიდე ქრისტეს ფეხთქვეშა ფეხთით არის და უსმენს მას. ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია ესა. შეშიბლა მართამ, აიო ჩემი დაო, არ მეხმარებაო და ამდენი ამეს, თუ რა ვქნაო, რა უყო. ქრისტე უთხრა: მართა, მართა, ამ ორჯერ გამეორებაში ამ რაღაც საყვედურიც კი არის, თუმცა კიცხვა არ არის. მართა, მართა, შენ ბევრისთვის ზრუნავ და შფოთავ, მაგრამ აქ ერთია საჭიროა. და მარიამმა კეთილი ნაწილი გამოარჩიაო, რომელიც არასოდეს წაერთმევა მასო. აი აქ თქვა, ინკვიზიტორიც ამას ამბობს ფაქტიურად, რომ ძალიან მცირეა ის ნაწილი, რომელიც მარიამი ირჩევს, ის ნაწილი, რომელიც არ წაერთმევა არასოდეს, ინკვიზიტორი ვერ წაერთმევს. მაგრამ დანარჩენი
მართა საქმეა. აი ეს ნივთიერი სამყარო, ეს მომსახურების სფერო, ეს ყველაფერი. აი დღეს თუ დავაკვირდებით ჩვენ, ქრისტიანები ვართ, ქრისტიანულ სახელმწიფოში ცხოვრობთ, მაგრამ წინა პლანზეა წამოწეული ეს ყველაფერი. ნივთიერი კულტურა, სეკულარული ცივილიზაციის დამახასიათებელი ეს არის. ის რაც უნდა იყოს საშუალება მიზნად იქცა, თქვენ წარმოიდგინეთ, მიზნად იქცა. ბიზნესი არის საშუალება რაღაცის მისაღწევად. და ისიც საშუალება, რასაც ეს მიაღწევს, მიზანი რაღაცისთვის კიდევ მაღლა ეს ანისა დიდი იერარქია. მაგრამ ეს ბიზნესი და ეს ყველაფერი მიზნად გადაიქცა. და ეს არის ჩვენი სეკულარული საუკუნის არსი, აი ამ არსის გამომხატველია. აი ამას ძალიან კარგად გამოხატავს ეს დიდი ინკვიზიტორი. ასე დიდი ინკვიზიტორი არ ტყუის. ის აფიქსირებს იმ სინამდვილეს, იმ ფაქტობრივ სინამდვილეს, რომელიც არსებობს. მე-16 საუკუნემდე ასე მოვიდა და ეს ასე რა ქნას. როგორ აიძულოს ეს ადამიანები, რომ მათ აიტანონ აი ეს ტვირთი, რომელიც თავისუფლების სახით კიდიათ, მაგრამ ამას ვერ აკეთებს. არ აკეთებს ამას. ამიტომ უნდა ქრისტეს თქვენ მიშლით მე. მიშლი, იმიტომ ამას ჩვენ ვერ გავაკეთებთ. ჩვენ გვიყვარს ხალხი, გვეცოდება. შენ კიდე ხალხი არ გეცოდება და შენ სტანდარტებს ასე თქვათ. ხო. აი ასე. და ბოლოს ძალიან კარგად თავდება ეს, რომ ქრისტე არაფერს არ ამბობს. ონ მიდის და კოცნის სტუჩებში, კოცნის ამ 95 წლის მოხუც. ამბორი. მართალი ხარ ვეუბნება ალბათ. მართალია. აი ეს ქრისტიანობის ტრაგედია ეს არის, რომ ყველა ვერ ადის იმ სტანდარტამდე. და მე ვფიქრობ, რომ ამ დიდმა ინკვიზიტორმა სწორედ ეს თქვა. ეს გააკეთა. აი ეს არის. არის კიდევ ასეთი ის მეც კეისვისა, კეისარს და ღმერთს ღვთისა. მაგრამ ახლა როგორ მოხდა? ახლა კეისარს ჩვენ ვაძლევთ ღვთისას. იმიტომ რომ კეისარი ფაქტობრივად ის კეისარი კი არ არის, იმპერატორი ეს არის, სეკულარული საზოგადოების ასე ვთქვათ, აი ეს მონაცემები რაც არის ეს, აი ქრისტე გეუბნება შენ ამას, მაგრამ ღმერთი არ არის და კეისარი გახდა ღმერთი. აი ამაში ეს საქმე. აი ესე. არის ასეთი ნაშრომი, ნაშრომი კი არა, უბრალოდ ასეთი კითხვა აქვს დასმული ერთ-ერთ კომენტატორს, აი როგორ მოხდა ტრანსფორმაცია დოსტოევსკის შეხედულებებისა მას შემდეგ, რაც მან დაწერა საბრალო ადამიანები, საბრალო არა, ბედნიერ ლუდის საბრალო, საწყალი ადამიანები, რომელთაც მას სახელი გაითქვა, ეს ბელინსკის ფავორიტი გახდა ერთი ამბავი. მაგრამ შემდეგ ვიცი იყო გადასახლება, იმან რაღაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი დაღი დაასვა მას, აი იმ მომენტმა, იმ 10 წუთის განმავლობაში, როცა ისინი მოელოდნენ დახრეტას ეს ყველაფერი და ამ ძიმია ხო გადასატანად. შემდეგ ის კატორღაში ყოფნა და მკვდარი სახლის ჩანაწერები, შესანიშნავი ნაწარმოებია, ყველაფერი გასაგებია. მაგრამ ის რითაც აღფრთოვანებული იყო ბელინსკი, ანუ ის სენტიმენტალური, შეიძლება ითქვას, ჰუმანიზმი, რომელიც გამოჩნდა აი ამ დეუშკინის სახით. მარტო ეცოდება დეუშკინი, მეტი არაფერი. მაგრამ შემდეგ მოხდა ტრანსფორმაცია, ცხოვრებისეული გამოცდილების შედეგად თქვა თავისი პიროვნებით, თქვა დოსტოევსკი, რომ შეცოდება არაფერი არ არის. და სხვაში ნიცშეც ეს არის, რომ არა, შენ ადამიანს ძალიან დაბალ დონეზე აყენებ, რომ შენ ის გეცოდება და იცოდებ. შეცოდება არ არის საქმე. ამიტომ დოსტოევსკი დაანება თავი ამ საცოდავი ადამიანების აღწერა საერთოდ. ნუ ბელინსკი სანაც მოუვიდა, რა თქმა უნდა, კონფლიქტი იქ ბელინსკი. ათეისტი იყო თუ რა იყო, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში არ მიიღო შემდეგ. ბელინსკი მარს გოგოლი არ მიიღო, ამას დავანებოთ თავი. იმის შემდეგ, რაც გმირები ყავს დოსტოევსკის, ყველა არის აი ესეთი გაორებული და დადგინების პროცესში.
Raskolnikov, Raskolnikov, ჩაულებრივი პროცესი არ ვიცით ვინ არის. არ ვიცით. ჩაულებრივი დრო, სანამ ისა ჩაიფიქრებდა ამას, არ ვიცით. არც აინტერესებს დოსტოევსკის. მისი ნორმალური მდგომარეობა, ან თუ გინდა სტავროგინი ან ვერსილოვი ესენი, ესენი სულ ჯერჯერობით არ არიან. ან კიდევ ივან კარამაზოვი, რა ვიცით. იყო დათქმა რომ შენ დაასრულებდა ამ ნაწარმოებს და ვერ მომასწრო, მაგრამ ივან კარამაზოვზე ხმა არ მოიღებდა, უფრო ალიოშასკენ იყო. ან კიდევ ეს დიმიტრი კარამაზოვი რა არის? შესაძლებელი ადამიანები არიან, მაგრამ შეცოდება მათი შეურაცხყოფა იქნებოდა. მე ფიქრობ, რომ აი ეს ადამიანები, რომლებიც აი ესე დუღილის პროცესში არიან, გამოხატავენ ისტორიის პროცესს საერთოდ. თვითონ ეს ადამიანები. მიტრე ძალიან იშვიათია, ვერც ნაწარმოებს, ვერც გმირს ვერ ნახავთ, რომ აი ასე აშკარად იყოს გამოხატული, რომ მათ მთელი ისტორია მათ ზურგზეა, რომ ისინი გამოხატავენ ისტორიის ამ დუღილს. ერთმა იუდაისტმა თქვა, იუდაისტმა არჩევდა წინასწარმეტყველთა წიგნებს თქვა, თქვა რა თქვა ორი სიტყვა, ისტორიის кошмарიო ასე თქვა, წარმოგიდგენიათ, ისტორიის кошмар, მაგრამ кошмарია ისტორია. ომები, ხოცვა, ლეტვა, ბერდები ამობს რა, ხა ცოდვა არსებობს, აი რა ცოდვა რო არსებობს, ეს არის ისტორიის საზრის, ისტორიის პერსონაჟის მამოძრავებელი. სანამ ცოდვა არსებობს, ისტორია არსებობს. და სანამ ცოდვა არსებობს, აი ესეთი ადამიანები არსებობენ, რომელთაც ვერ გადაუწყვეტიათ ვერაფერი. ვერ გამოსულან აქედან მდგომარეობიდან. აი ასეა. ეს არ არის ინკვიზიტორის თემის შინაარსი, მაგრამ ახლა ივანის აზერბაიჯანში ცრემლი ვახსენეთ, ჩვენს დიტიო ეს ვახსენეთ, ეს კოლოსალური ის არის, ეს ვერსად ვერ წაიკითხოთ ასეთ რამეს. ასეთ რამეს, როდესაც შენ გპირდებიან უამრავ რაღაცას, იმ ჰარმონიას, ყველა ნაპატიებია, ყველა შენდობილია, ყველა ცოდვა, ყველა დედაც ამბობს გატანჯული ბავშვისა, შენ მართალი ხარ უფალო. ხო არ ვიცი ჩვენ რა იქნება. ან მართალი იყავი უფალო, როცა ეს მოხდა ყველაფერი. და მეც ვიტყვი რომ მართალი ხარ უფალო, მაგრამ მე ასეთის ჰარმონია არ მინდა, ამბობს ივან კარამაზოვი. წარმოგიდგენი ასეთ რამე რო თქვა ადამიანმა. როცა ყველაფერს გპირდებიან და შენ ამ ბილეთს უკან უბრუნებ. უკან რჩები, აი ამიტომ არ გიღირს, იმიტომ რომ ეს ჯდება ამ ბავშვის ცრემლით და ძალიან ძვირია ეს. არ მინდა. არ ყიდულობ ამას მე. გამოვალი მდგომარეობა. ეს აი ეს ნათქვამი, როდესაც ყველა ცრემლი მოიწმინდებაო, კი მოიწმინდება, მაგრამ ის რაც მოხდა, ხო მოხდა, ხო არსებობს. აი ეს აი ამის მონელება არ შეუძლია ივან კარამაზოვს. დოსტოევსკის, რა თქმა უნდა. აი აქ მე ფიქრობ, დოსტოევსკი და ივან კარამაზოვი ერთნი არიან. და კარამაზოვი ივანე დოსტოევსკის ასს ამბობს პირდაპირ უშუალოდ შეუფერდებლად. მე სადღაც ავიკითხე რომ ამ ივან კარამაზოვის ამაზე ახლა მეჩვენება რომ მართლა ეს ასეა როგორ უნდა მიიღო შენის ჰარმონია როდესაც ეს არის დამყარებული ბავშვის ცრემლზე და იქ აღწერილია მე ეს ბავშვის როგორ ტანჯავენ და რა საშინელება ყოველთვის მეთქენ წავიკითხე წერდა ეპისკოპოსი წერდა მაგრამ ვეღარ დავიმახსოვრე ის თო რაში იყო შეცდომა დოსტოევსკის არ ვიცი მამაგელას იქნებ გეტყოდა ამ შესახებ თუ რუსია შეცდომა დოსტოევსკი რუსი არ არის მართალი ერთი სულ არის ცრემლი ბავშვის უბიწო ბავშვის თუნდაც არაფერი არ დაუშავებია და მეორეხარი ჰარმონია და სილაღე და ყველაფერი და ესა ამ თუნდაც ჯოჯოხეთი სადაც არის ამ ბავშვის ტანჯველი იქ მაგრამ თუ ჯოჯოხეთია ჰარმონია სადღაა პავლე მოციქული ამას როცა დადგება ცა ყველაფერი ყველაფერში ღმერთი იქნებაო და ეს ჯოჯოხეთი სადღაა ეს არ არის ჩავარდნა ქრისტიანობაში? უფრო სწორად ქრისტიანობის ჩვენ შეხედულებაში? არ ვიცი. ხო, აი ასე მე ფიქრობ, რომ
ნუ ახლა ბევრი ვერაფერი ვერ მოგახსენეთ აქ. მაგრამ მაინც აი ახლა მე ერთი რამ მინდა გითხრათ კიდე აი ამ თავისუფლების ჩაბარებაზე და იმ ტიპის ადამიანებზე, რომელთაც არ შეუძლია თავისუფლების ატანა. აი რაც ამიკითხავს, მე მქონდა ლექცია, ლექციის კურსი მქონდა ერთ უნივერსიტეტში. ხელისუფლების ლეგიტიმაცია და სიმბოლური. რა რაში მდგომარეობს ხელისუფლება? რა ესა უდეც საიდუმლოა. რატომ და დავემორჩილო მე მას? რატომ? მაგრამ არის მორჩილი ხალხი, არის მორჩილი, ახლა ვძახე, მორჩილი უმრავლესობა არის, რომელსაც არ უნდა თავისი ინიციატივით ნაბიჯის გადადგმა. არ მინდა მე ბატონო, არ მაინტერესებს. მე შენ გააკეთე ეს საქმე. მე შემიძლია დავემორჩილო, მე შემიძლია, მე დაბადებული ვარ მორჩილად, შემბრძანებლად. ყველას თავისი მოწოდება აქვს. ჩემი მოწოდება არის მორჩილება. მე ვარ ამომრჩეველი. აი მორჩილად მივდივარ, ჩავაგდებ ყუთში ამ ქაღალდს. ეს არის ჩემი მოწოდება. მე მეცნუნ თხოვ. და ის არის მბრძანებელი. თუ მბრძანებელი არსებობს, თუ მბრძანებელის მოთხოვნილება არსებობს, არსებობს იმ ძალით, რომ არსებობს მისი შემსრულებელი. ასე რომ ის რომ ვიღაცა გაიჭრა და მოიპოვა უზურპაცია და არა, ისევ იმის ბრალი, იმ ადამიანის ბრალი, რომელიც მოწოდებით არის მორჩილი. აი ამას ამოს ინკვიზიტორიც. ინკვიზიტორი აი ამ სიმართლეს აპარაკოს, რომელსაც მე დაუკვირდი, ხედავ რომ ეს ასეა. სხვანაირად არ არის. ვერავინ მაიძულებს და დავემორჩილო. თუ კი ჩემში ეს მოწოდება არ არის. აი ყველა გამოგიციათ ყველას. ან ექსკურზე აი ყოფილ ხართ, სადღაც ასულ ხართ. მე შემ გამოცდილებას გეტყვით. წავიდე, მე ბილიკები მერე ვარ, ვიციია ბილიკების არ ვიცი. და ყოველთვის გამოჩნდება ადამიანი, რომელიც სწორი ბილიკებით წაგიყვანს და შენ ემორჩილები მას. ვინც არ უნდა იყოს. წავედ სადღაც მათურიდან მოვდივარ, სადღაც ხოშარაში გადმოვიედ, უნდა მთა გადმოვიაროთ, აფერი მთა არ არის. და აღმოჩნდა, რომ დათვის ბუნაგში მივდივართ. და 15 წლის ბავშვმა თქვა, ეს ხო დათვის ბუნაგისკენ მიდის ეს გზაო? და ეს ბავშვი გახდა უკვე მბრძანებელი და ლიდერი და გავყვა ყველა მაგას. აი უბრალოდ აი წარმოიშვა ამ პატარა ლაბორატორიულ სიტუაციაში, დამტკიც და ის რომ არსებობს მბრძანებელი, ნუ მბრძანებელი ძლიერი სიტყვა, ნუ შეიძლება სხვა სიტყვას გამოვიყენოთ და არსებობს კიდე მორჩილი, რომელიც ამას ემორჩილება წაყვება უკან. თუ არ წაყვება და დაიშება თვითონ. აი ამაშია საქმე. ვის ენდობა მას? და მიყვება უკან. ამის ინტუიცია აქვს, რომ ეს კაცი გაგვიყვანს სამშვიდობოს გაგვიყვანს. აი ასეა და ეს არის ინკვიზიტორი. მე ფიქრობ, რომ ეს ქრისტეს მოსვლა უკვე იყო ძალიან ეს თასის ავსება იყო, რომ აი ახლა მოდი და დარწმუნდი 1500 წელი გავიდა და ნახე რა მდგომარეობაშია ეს ხალხი. ის ხალხი, რომელიც ქრისტიანობა თვლის თავს. აი ეს არის ქრისტიანობა და რა ის რასაც შენ ამ მეტორ ეს ხალხისთვის არ არის. აი ბრბოსთვის. უმორჩილი უმრავლესობისთვის შეიძლება ითქვას ეს. ასე ეს მორჩილი უმრავლესობაც არ არის საგინებელი სიტყვა. ასე გაჩნდა და ასეა. სხვა საშუალება აქ არ არის, რომ იმის აღს და არ ვიცი ახლა შეიძლება ქრისტიანად აღს და შეიძლება კი, მაგრამ არა იმ დონეზე, რა დონეზედაც აი ეს ლაპარაკობს ეს ინკვიზიტორი, რომ მას შეიძლება თავისუფლების ატანა. არ შეიძლება, მაინც არ შეიძლება. რა უნდა გარკვეული დოზით კი ბატონო, თავის ოჯახში რაღაცა იქ იძულებულია, რომ ნაბიჯები გადადგას თავის ოჯახისთვის, мама თავისუფალია. მაგრამ აქ წყდება მის თავისუფლება. აი დიდ მასშტაბში და დიდ საკითხებში არ გამოდის. მე მინდა შეჯამების სახით თქვა, ჩემი შთაბეჭდილება ამ დიდი ინკვიზიტორის სიუჟეტის შესახებ, რომ დიდი ინკვიზიტორი გამჭრეხი კაცია და ყველაფერს ხვდება. ისიც რა არის ქრისტიანობა, ნამდვილი ქრისტიანობა, ქრისტეს მოძღვრება. და ისიც იცის თუ რა ბედი ეწვია ქრისტიანობას. როდესაც ის მოდის, ინკვიზიტორი მოდის და აჩვენებს, აი ეს ხალხია. და ეს ხალხი ხვალვე, როდესაც მე შენ კოცონზე აგიყვან,
ფიშხს მოგიმატებენო იქო ცეცხლზე. აი ამას გააკეთებენო. და მე ვფიქრობ, რომ არავითარი სილისწამება ქრისტიანობის მიმართ არ არის. იმ ქრისტიანობისა, რომელიც მე-14 საუკუნემდე მოვიდა, 15 საუკუნის განმავლობაში, ასე რომ დიდი ინკვიზიტორი სიმართლეს ლაპარაკობს ქრისტიანობის ბედზე. რა ძალიან სამწუხაროა, რა თქმა უნდა, ეს ეხება შეიძლება მე-19 საუკუნეს რუსეთს, მაგრამ ეს ეხება ჩვენ საუკუნესაც. ასე რომ არავითარი განსხვავება აქ არ არის. მე იმასაც ამბობ, რომ კი ეს ინკვიზიტორი კათოლიკეა და კათოლიციზმის რაღაცნაირი კრიტიკა არია, გასაგებია, მაგრამ ეს კრიტიკა თანაბრად ეხება ყველა კონფესიას, მათ შორის ჩვენ კონფესიასაც. იმიტომ რომ აი სეკულარული მომენტი ქრისტიანობაში, რომელიც სას ქრისტე უარყოფს, იმიტომ რომ კეისარს კეისარის მიეცი, ღვთისმშობლისა მიეცი, და კეისარს თუ სეკულარული მოვლენა, ეს ყველაფერი აი არ არის აღსრულებული. აი სეკულარულ სამყაროში კეისარია წინ წამოწეული და ეს აშკარაა, ამას ჩვენ ვაკვირდებით ყოველდღიურად. ასე რომ დაართულია. ახლა მე მაშინ დამავიწყდა, მე თქვა ერთი ძალიან კარგი სიტყვა ქრისტეს: ააზე კაცის რომ მოვალ პოებსო ნეტავ რწმენასო ხალხშიო. აი ეს არის იქ თითქოს ამ სიუჟეტში, თითქოს მის შეუდგნენ ყველაფერი კარგი, მისვილი გააცოცხლა, აი აქ სასწაული მოხდა და რწმენას გაძლიერდა, მაგრამ ყოველდღე სასწაულები ხარ ხდება, როცა სასწაული არ არის, რწმენას კლებულობს. აა ჩვენ ახლა სასწაულს მოვითხოვთ. აი ეს არის ჩემი თვალსაზრისი. ასე რომ ინკვიზიტორი არ არის ხელწამოსაკრავი ადამიანი, ძალიან ბრძენია და განჭრიტა, ისტორიკოსია შეიძლება ითქოს. და მანვე დეგუსტაცია მოახდინა ამ საზოგადოების, ასე ვთქვათ, რელიგიური გემოვნების. ნახა, მიხვდა რა შეეცადა. ეს არის ჩემი აზრი. რა მაინტერესებს ისეთ ეს სამი ძმა ადამიანის სარწმუნოებასთან ურთიერთობის სხვადასხვა ფაზები ხო არ არის სიტყვაზე, რომ თავიდან წამს, მაგრამ არ შეუძლია რომ იყოს, მერე არ წამს, მაგრამ პრინციპში პირდ უკეთესად გზნობს იმას, რომ ერთი არსებობს და ესე არ აღიაროს პირდაპირ და მესამე არის რომ უკვე წდება და რაღაც ისე იწყებს ქცევას რა, ან საერთოდ სამი ძმის პრობლემა და ამ რომანში ძმები კარამაზოვებში მომენი, აი მე მეოთხე мама უნდა დავუმატოთ, იმიტომ რომ როგორც ამბობენ, ჩემ მას ახლა არ მოგახსენოა, შეიძლება განავითაროთ აზრი, რომ აი სამი ძმა და мама გამოხატავენ თელს საზოგადოებას საერთოდ სხვადასხვა დაჯგუფების სხვადასხვა მიმართულებით. ну и сашинелеба ის არა, ის мама сашинелო, ესა საბოლო деградаციის ფსკერია შეიძლება ითქვას, ხო? ამას ვერ მალავს ავტორი. იმიტომ რომ ავტორს არ შევია რაღაცა გინება და ლანძღვა თავისი გმირებისა, მაგრამ რაც არის ეგ არის. რაც შეეხება ივანს, ეს არის ინტელიგენტი, რუსი ინტელიგენტი, ინტელიგენცია რუსეთიდან მოვიდა, ხო, ვიცი ჩვენ. ინტელიგენტი და აი ამ თვალით უყურებს ყველაფერს. ოღმანობს. რწმენასა და არარწმენას შორის. არა სატანასა და ღმერთს შორის, რა თქმა უნდა. მაგრამ მასში არის სატანის რაღაც ხმა არის ისმის, იმიტომ რომ იქ ხედავთ ჩვენ რომ აი მის кошмарში, ამ кошмарში ეს მისი მე ორეული არ მოწონს ორეული, თავის რომ დაინახა ეს არ მოწონს საშინელება ეს ორეული. აი ამიტომ გარედან რო უყურებს ამ ორეულს ხვდება რომ თვითონ არის და ამიტომ არ მოწონს თავისთავად. აი ისევე როგორც ის რომ არის ორეული, ისე ორეული გალიატკინი გახსოვთ? ორეული ნაწარმოები. და ბოლოს ეს ამ გალიატკინის ორეული გამოჩნდა და აი შეზარა ამ ორეულმა, იმიტომ რომ ეს ორეული არის ასლი მისი, თავი მისი ასლი და არ მოწონს ეს გარედან რო ხედავს თავისთავად. მე მგონი ეს არის მანდ. და არა რაღაცა ეს ავატყოფური ის არა, ნუ ეს ამ მნიშვნელოვანი ნაწარმოებია. ამას ყურადღებას არ აქცევენ, ეს არ მოეწონა ბელინსკის და მე საბოლოოდ გაუფუჭდა ურთიერთობა, იმიტომ რომ აქედან იწყება დოსტოევსკი საერთოდ ამ ორეულიდან. ვითომ არაფერი არ არის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია. სხვა შეიძლება რასკოლნიკოვშიც არის ორეული და რასკოლნიკოვს არ მოწონს თავისთავად.
როგორც ხედავს ის. აი. ა ბევრი ამის თვა შეიძლება კიდევ. რაც შეეხება ამ დიმიტრის, ეს დიმიტრი კიდევ ა ინტელექტუალური არ არის და ესა ცხოვრების ეს არის ეს არის და უпростоრად ეგ არის ის ემოციების ადამიანია, რომელიც რუსულ სინამდვილეში ძალიან ფართოდ არის. ემოციები რუსული რაღამნიშვნელოვანია. რუსულში ივანეც არის და არის ესეც. კაბაკის ადამიანი, ტრაქტირების. მაგრამ პატიოსანი. ხო და ალიოშა კიდევ ძერგელს არის. მომოვალი აქვს მას. ა იქ რაღაცა მონახაზები არის აქ რომ მითომი კალიაშა იმაზე შეირთავს ლიზა მერე ისა კატერინა ივანოვნა რაღაც ამგვარი გაურკვეველია მაიც ნუ რაც შეეხება სმერდიაკოვს ნუ სმერდიაკოვიც არის რუსეთში ჩვენ სინამდვილეში გვინახავს სმერდიაკოვები ეს არამარტო რუსული არამედ საერთო მოვლენაა ეს აი ეს ამნაირ როგორც იმას აქვს საბაჭე სერცე ის ნაწარმოებია. აზონა. ხო, ხო. აი, მოვიწდება. ბულგაკოვის, ბულგაკოვის საბაჭე სერცე, აი ეს სერდიაკოვი. ისმოვლენა ის ბულგაკოვის თანამედროვე მოვლენაა, მაგრამ აი სად არის მაგის ფესვები. ასე რომ ძმები კარამაზოვები ამთელი რუსეთის რუსეთი არის გადმოშლილია როგორც ყვავილი რუსეთი როგორც ხედავ აი სამ ძლიერია ამიტომ ძალიან პატივცემენ ამ ნაწარმოებს მაგრამ მე მაინც ფიქრობ რომ ამაზე ამბობენ რომ რაღაცა არ არისო კომპოზიციურად სრულყოფილი და ისა მაგალითად ივან კარამაზოვი არ არის თავარი გმირი რომ თავა რაღაცას ისლაპარაკობს მე რა მოხდა მე ყველაფერი შეიძლება აქ მაგრამ ყველაზე სრულყოფილი კომპოზიციურად არის მაინც დანაშაული და საიჯელი ძალიან მნიშვნელოვანია აი დოსტოევსკის აინტერესებს ის ადამიანი რომელიც აი ამ პროცესშია მოკლა არ მოკლა თუ რაღაცა და როდესაც იქ წავა და იქ ყველაფერი გარდაიქმნება და ახლა იწყება სხვა ამბავიო გადა ადამიანის გარდაქმნისა და ადამიანის ფერისცვალებისო, მაგრამ ასეთი ადამიანი არ დაუხატავს მას, ასეთი არ აინტერესებს. აინტერესებს. უფრო სმერდიაკოვი აინტერესებს და უფრო არანის აინტერესებს სმერდიაკოვი. თუმცა ახლა მამაგელასი მიკარნახა, რომ ვიყავით აი ის რომ არის იდიოტი. იდიოტი თვითონ ქრისტეს სახით არის. ხოდა აი მისი აზრი ახლა მე ვიმეორებ ამას ვაჟღერებ რომ აი ესე როგორც ინკვიზიტორის დროს მოვიდა ეს ქრისტე და რა დახტა ყველამ ნახა და ასე ეს იდიოტი მოვიდა როგორც ქრისტე და დაინახა რომ ამ საზოგადოებაში ცხოვრება არ შეიძლება და წავიდა ისე უკან ასე არის ან რუსეთში არ შეიძლება ცხოვრება ეს ერთი პლანია მეტო რუსეთში რაგოჟინია, ნასტასია ფილიპოვნა, ნებები ძვინმარებს რაღაცა აქ. რა ქრისტიანობაზეა ლაპარაკი? ხოდა ეს იდიოტი არც დებს თავს ქრისტიანად, არც ფიქრობს რომ ის არის ქრისტიანი, მაგრამ ასეთ ტიპია. ნუ ესე კარგად გამოუვიდა ეს ტიპი და დადებითი თითქოს, მაგრამ მაინც უარყოფითი როლი შემსრულებელი საზოგადოებაში. შეიძლება ვწდები. პატარა მოთხრობა აქვს დოსტოევსკის სასაცილო ადამიანის სიზმარი. რამე კავშირი თუ არის აი ამ ეპიზოდს დიდი ინკვიზიტორის ეპიზოდსა და სასაცილო ადამიანის სიზმარს შორის, აი რაღაც რამე ერთმანეთიდან სკაუსი პასაჟები რაღაც აი თქვათ გავლენა ხო არ იგრძნობა ერთიდან მეორეში ან მეორედან პირველში თქვათ. ამ ნაწარმოების იდეა ჩემი აზრით უნდა იყოს ის რომ იმ ადამიანის იმ საზოგადოების ადამიანი რომელიც აი ახლა ჩვენი საზოგადოების ადამიანი რომ მოახვედრო იქ ის დაკარგული სამოთხეა შეიტანს შამს შეიტანს იქ რა თქმა უნდა შეუთავსებელია
ამ ცივილიზაციას გამოვლილ ადამიანის ადგილი იქ არ არის. იქ არ არის ადგილი. იქ არ არის და მე მგონი აქ დოსტოევსკი ამბობს რომ საერთოდ ეს ჰარმონია, მიწიერი ჰარმონია წარმოუდგენელია. მიწიერი არა. მიწიერი არა. აი ეს არ არის მიწიერი. ეს იქ არის. ტრანსცენდენტულშია და არა აქ. აი ეს კარამბიზი რა ქვია ეს ისა ეს ინკვიზიტორი თითქოს ცდილობს რომ აქ დაუმყაროს მათეს ჰარმონია ამ ქვეყანაში მიწაზე. ერთადერთი ეს არის მისი ნაკლი. თუ ეს ნაკლია რა ვიცი. ესე იგი უკაცრავად ახლა იქ იმ სიზმარში იგივე ხდება რაც ხდება 64-ში. 64-ში რაც მოხდა რომ დაიკარგა 64 დაიკარგა ადამიანი იქ ვეღარ გაძლო არ შეიძლება იქ იცხოვროს მეტი აი ამ თავისუფლების შედეგად რაც მოვიდა რომ რაც არჩევანი გააკეთა ცუდი არჩევანი ღმერ შეიძლება მოეწონა ეს ადამიანი მაინც გააკეთა არჩევანი საკუთარი არჩევანი გააკეთა ეს ღმერს არ შეიძლება არ მოწონებოდა ვიდრე ამისთვის გაჩნდა ადამიანი რომ თვითონ გადადგას ნაბიჯი და მან გადადგა ნაბიჯი მაგრამ ეს 64-ში ის აღარ იქნება და თავის გზას მიყვეს და იქაც ასეა იმ ადამიანებმა დაიწყეს ახალი ცხოვრება აი ეს ადამიანის გზა თავიდან დაიწყეს აი მე მგონი ეს აზრიცია მაგას და მეორე კითხვა მაქვს რაც ორაზროვნად არის ხოლმე ზოგი თქვა ლიტერატორი ამბობს რომ დოსტოევსკი იყო ათეისტი ესეც გამიგია ჩემ მე დოსტოევსკი როგორც ათეისტი ერთ-ერთი ლექცია წდევს YouTube-ზე. ჩემთვის ახლა მე რაც წამიკითხავს მისი ნაწარმოებებიდან, ყველა წიგს ხაზად გაზდევს მისი რაღაც ღრმა ქრისტიანული აზროვნება. და აი თქვენი აზრი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. დოსტოევსკის პიროვნების შესახებ. რაღაც კუთხით თქვენ უკვე ისაუბრეთ ამაზე, მაგრამ კონკრეტულად ისტორიული კუთხით თქვა და მისი ნელა დოსტოევსკი მწერალი საერთოდ არ არის მოქადაგე რომ ყოველ მომენტში ყველა ნაწარმოებში იქადაგოს რაღაც. მაგრამ ყველგან და მე ვფიქრობ დოსტოევსკი განიცდიდა ქრისტე დრამატულად განიცდიდა ამას. მისთვის არ იყო ეს ადვილი მისაღები. უფრო სწორად აი ეს ცრემლის ამბავი ყველაფერი ეს მასას ტანჯავდა. ამას გონდა პასუხისგებლობა გზნობდა, იმიტომ რომ თვითონ ეს სტრაფის ჰარმონიისკენ ყველაფერს, მაგრამ აი გვერდზე რჩება რაღაცა ეს. მოუნანიებელი, შეუნდობალი რაღაც ოდვები, ან თავისი თვითონ. ზოხოზან ის არის გამოუცნობი ის არის თვითონ ატარებდა თუ არა ამ ცოდვას არა რამდენი რა სტავროგინისას, ანიმისას, ანიმისას, მაგრამ როგორც ფიქრობენ ეს არ არის სტორი, რომ ის მისი გამოსილების შედეგია. აი სიძრე გაელო ეს ისა. ასეთი პიროვნება შექმნა თქვენ წარმოიდგინეთ აი ესეთ საოცრება და საოცარი საშინელი, მაგრამ სიმპათიას იმსახურებს. უფრო მეტად ვიდრე ის ლუჟინი. ხოცოთ ლუჟინი. აი მისი ხელისთხოვნელია, დის ხელისთხოვნელი და საშინელია ის. აი ასეთი ადამიანები არ მოწონს. მას მოწონს ადამიანები, რომლებიც შეცოდებას ჩადიან, მაგრამ რაღაცა იტანჯებიან ამით. სვიდრი გაილოვი იტანჯება. აი ისეა დახატული ეს რომ რა ვიცი. ერთხელ კითხეს დოსტოევსკი სვიდრი გაილოვზე. აი ესო თქვენო სვიდრი გაილოვი მკოთ. რა არ ახსოვდა. წარმოიდგენიათ? სვიდრი გაილოვი, აი ესე შეიძლება არ გახსოვდეს? მე თავს იკლავს ეს სვიდრი გაილოვი. ამერიკაში მივდივარო. ამერიკაში აი შვიდრი გაილოვის პიროვნებაში ჩანს რომ ეს არის ქრისტიანული ეპოქის ნაშიერი. აი, მეტო რო ის თოდო რაც მას ჩადენილი აქვს, ეს მას არახარებს, არა ტანჯავს. ეს არ არის მის სიხარული. აი ეს აშკარა, მეტო რო ისე კარგად არის დახატული რომ აი ეს, მეტო რო ფიქრობ რომ რაღაცნაირად სიმპათია იყო მისთვის. მე ამბობენ რომ შემდეგ ის რაღაცა რევოლუციაში ჩაებმებაო რაღაცა ის არ ვიცი რა გზას გაუყოლებდა მას მაგრამ იქნებოდა ძალიან დიდარი პიროვნება დიდარი
Достоевსკი ეს აინტერესებს სწორედ. Არა ინტერესებს მაკარ დევუშკინი, აღარა ინტერესებს უკვე. აი ესეთი პრიმიტიული ну, დაჩაგრული ადამიანი, რომელმაც თვითონ არის ის, რომ დაჩაგრულია. არა აქვს რეფლექსია მისი. ასეთი ადამიანები აღარა ინტერესებს მას. ეს იყო ბელინსკის ინტერესი, თუმცა ბელინსკიზე ერთხელ ასეთი რამ წავიკითხე. ბელინსკი ამბობდა ახლოს მიდის ივან კარამაზოვის იმ სიტყვებთან, ბავშვის რემთან დაკავშირებით, რომ მე ვარ მაღალმწერლობაზე რომ ავიდეო იერარქიისო, მაღლა მაღლაო და დავინახო რომ ვიღაც იტანჯებაო და ამის ის არ არისო შენდობაო, იქიდან გადმოვა ყირამალა გადმოვარდები იქიდანო. აი ესეთ რაღაც აქვს ბელინსკის ნათქვამი. არ გავს ეს ბელინსკის, მაგრამ ეს ნათქვამი აქვს მას. ხო? მაგრამ ბელინსკიმ არ მიიღო სწორედ ის დოსტოევსკი, რომელიც ნამდვილი დოსტოევსკია და არა საბრალო ადამიანების ავტორი. რაში ეწინააღმდეგებოდა დოსტოევსკი? რომან გადაუხვია აი ამ პატარა ადამიანების ცხოვრების აღწერას და ამას რომ გადაუხვია და რაღაცა გაუგებარი ის და ის ავატყფური სახე მიიღო თითქოს. იმიტომ რომ ეს გალიატკინის ამბავი ბელინსკისთვის სრულიად წარმოუდგენელი იყო და ვერც გაიგებდა ამას. ეს ანშაზღუდული იყო ბელინსკი. კი იყო ასთან მყობელი ყველაფერი, მაგრამ აი თავისი ვიწრო შეხედულება ჰქონდა და დოსტოევსკის რას მიხვდებოდა? მიუმეტეს ამ ეშმაკების და ამის შემდეგ ვერიცოცხლა აქამდე თორე რა. ასლა ბარგო. და ეს ვერც ესედი თვითონ რუსულმა წერლობამაც ვერ მოინელა ეს. ვერ არის მონელებული დოსტოევსკი საერთოდ. ვერ არის მონელებული. იმ აზრით რომ იყო ადგილი სტრახოვი რომ იყო, მაგის მეგობარი იყო და საინტერესო პიროვნება იყო ისიც. მე დაწერა იმან რომ ეს ყველა სისაძაგლე რაც მის მიერ შაუდენია და დოსტოევსკის ქონდა ჩადენილი. ხო? აბა სხვანაირად ამას ვერ აღწერდა. მაგრამ მას ქონდა წარმოსახვის უნარი ქონდა და მე მჯერა რომ შვიდრიგაილოვი შექმნა თავის თავიდან შექმნა ამ გამოცდილების გარეშე. აი ესა მწერლობა ეს არის და პროფეტიზმი ეს არის. აბა სხვა რა არის? ამ ადამიანმა რომელიც აი ესეთის განიცადა აი ეს თოფი მიშვერილი იყო და უცბად შეიწყალეს. აი სხვა ადამიანია უკვე. თუმცა ახლა ბევრიც იყო იქ, სხვებიც იყვნენ, მაგრამ ეს მისთვის ძალიან დიდი ის იყო, გარდამტეხი მომენტი იყო. ჩანაწერები მკვდარი სახლიდან. ეს სულია საპირისპიროა აი ამ საბრალო ადამიანებისა. ჟალკი ლუდით, ბედნიერი, სულია საწინანდებო. არავითარი შეწყალება, არავითარი. აი აქ, აი ამ იატა ქოშელი, ეს ერთი სახეა დოსტოევსკის მიმართულების, რომ შეწყალება არა, ეს ამცირებს ადამიანს. საიდანაც მე ნიცშე ამოვიდა მე. ხო. ძალიან ბევრი ის არის მომენტია, როდესაც შეუძლია დაეხმაროს და არ ეხმარება. როგორც მიხდი, ანუ დედამიწაზე ჩამოვიდა, ქრისტიანი იყო, ისე და უბრალოდ ვერ გაუძლო საზოგადოებას და წავიდა ხო საერთოდ. ესეთი ისტორია არის ხო, როგორც ისმის თუ მე წავიდა, ასე ვერ წავიდა. მაინც ხო, ცოტა სვანაერად არის მან საქმე, ასე პირდაპირ არ არის. ისეთი პირობები შეიქმნა, ისეთი ახლა რუსეთზეა ლაპარაკი და შეიძლება განმაზოგადოთ საერთოდ. თუ ძალიან ღრმად ჩავხედავთ, განჭრეთ, ნუ შეიძლება შეიშალოს ადამიანი. მით უმეტეს ის ადამიანი, რომელიც შეშილობიდან მოვიდა აქ. ისეთი პირობებია, რაგოჟინი მე ვთქვი წეღანო ახსენე, ეს დავით არაბა ყველაფერი. ისევ აბრუნებს იქით, რომ აქ ცხოვრება შეუძლებელია. ალბათ თავარი სირთულე ის არისო, რომ თან რეალობას მოერგო და თან ღმერთის ხედვა შეინარჩუნა. აი, იდიოტმა? ხო, ნუ ამ სიტყვაზე ამის მაგალითზე. ხო, რა ვიცი, ახლა ვერ გეტყვით, ახლა მაგას ასე ვერ გიპასუხებ, იმიტომ რომ ეს რომანში რაც ჩანს, ეს ის არის მას ძალიან დიდი დაინტერესება საზოგადოებისა და ამ პიროვნებებისა. თუნდაც რაგოჟინი ავიღოს ინასტაზე, ყველა თითქმის არავის არ არჩევს ის.
ეს ამ ძალიან მნიშვნელოვანია დოსტოევსკი თვითონ ასეთი არ არის ყოველას იერარქიულად უყურებს ყოველ მაგალითად განე არის იქ განე რაგვარია არ ვიცი ის განე ცეცხლიდან რომ გული რო წავიდა იქ ცეცხლში რო იწოდა ეს 400,000 რა ხო ეს განეა სულ არ აინტერესებს დოსტოევსკის აი ასეც დამამცირებელ მდგომარეობაში ჩააყენა მაგრამ იდიოტისთვის არ არის ასე იდიოტისთვის ყველა თანაბარია ადამიანი აინტერესებს მას საზოგადოება ურთიერთობები აინტერესებს ну მაგრამ ისეთ რამე მოხდა რომ მე რა შეუძლებელი იყო მაცხოვრება კიდეც რო შეშლილიყო უნდა განრიდებოდა ამას იმიტომ რომ ფაქტიურად დამნაშავე იყო ისიც ხო ისე დაიჯებოდა როგორც რაგოჟინი დაიჯა არა კომონაცილია თანამონაცილია ხო ერთად წვანან და რაღაცას ლაპარაკობენ მე მგონი თანამონაცილია მაგრამ რომანმა ავტორმა არ გადაწყვიტა ისე რომ ის კრიმინალი გამოსულიყო და რაღაც ერთი ამბავი ამიტომ ის დაუბრუნდა იმ მდგომარეობას ამ მდგომარეობასაც იქიდან გამოექცა ეპილეფსიით ნამდვილად იყო თუ არა დაავადებული დოსტოევსკი როგორ არის ხო? მე არ შევსრები ვარ. იდიოტი მაგრამ ისე დეტალურად აღწერა რომ მაგრამ მისი ცოლის დღიურებიდან და მოგონებიდან ჩანს რომ იყო რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა იყო. იყო. მაგრამ ეს არ იყო გამოწეული იმ ეს მისი ბუნებრივი მდგომარეობა იყო. იბადებიან ეპილეფსით. ნა ეპილეფტიკას იყავს ის ეპილეფსი იყო ეს აა ქვია იმას გას სმერდიაკოვი ეპილეფტიკოსი ერთადერთი სიმპათია ეს არის სმერდიაკოვში რომ ის იყო ეპილეფსი დაავადებული აა არ იყო სხვა შორის არ მოწონთ ამასინაც წავიკითხე ეცა ვემზადებოდიო თქვენ საუბრად წავიკითხე რომ სმერდიაკოსო ივანიო ზამ თქადმაღლად ელაპარაკებო და არ არისო სასიამოვნო ე აი რუსი ავტორი როგორ უყურებს ამას. არ უნდა ჩაქოლო ადამიანი კი შემს იწევს. შეიძლება არ იწევს მათ შეიძლება დოსტოევსკის არა აქვს ეს ხატული ზიზღი გამოიწვიოს მაგრამ ჩემში იწევდა ანტიპათიას აშკარად. მაგრამ რადგანაც ეს ქონდა ეს ავატყოფა ღთიური ავატყოფას ეძახდნენ მას ამ ეპილეფსიას. რაღაცა არის რა რაღაც სიმპათია ქონდა დოსტოევსკის. მისი ბერალი ხო არისო? ასეთი мама ყავდა და ასეთ საზოგადოებაში ცხოვრობდა. ნაის ურთიერთობა ივანთან ძალიან საინტერესოა, ხო ამაზე შენ ეს თემა არისო, მაგრამ ძალიან საინტერესოა, რომ ივანი დამნაშავე გზნობდა თავს. ნუ და თანამონაწილედ მამის სიკვდილში, ყველობაში. დიდი მადლობა ბატონო ზურა ესეთ საინტერესო საუბრისათვის. მადლობა. დიდი მადლობა.